ფილიპინები კუნძულ სახელმწიფოა და ის სამხრეთ აღმოსავლეთ აზიაში, ინდონეზიის და ტაივანის მახლობლად მდებარეობს. თუკი ეგზოტიკური კუნძულების დათვალიერება თქვენი ოცნებაა, მაშინ ფილიპინები ნამდვილად 64 მოგეჩვენებათ. ქვეყანა 7107 კუნძულისგან შედგება. ადგილობრივი თქმულების მიხედვით, როცა ღმერთმა ფილიპინები შექმნა, ისე მოეწონა, რომ ერთის მაგივრად 7000 გააკეთა. ფილიპინებს სახელი ესპანეთის მეფის ფილიპ მეორის პატივსაცემად დაარქვეს. ქვეყნის დედაქალაქია მანილა, რომელიც მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე დასახლებულ ადგილად ითვლება. მანილას ყოველწლიურად მილიონამდე ადამიანი სტუმრობს. დასათვალიერებელი აქ მართლაც ბევრია: ულამაზესი ეკლესიები, ცათამბჯენები, მუზეუმები, ბოტანიკური პარკები და ასე შემდეგ. ფილიპინებში ჩასულმა ტურისტმა აუცილებლად უნდა მოინახულოს ისტორიული ქალაქი ვიგანი. ის მსოფლიოს კულტურული მემკვიდრეობის სიაშია შესული და ცნობილია თავისი ქვაფენილიანი ქუჩებით. ფილიპინებში დაახლოებით 160 სხვადასხვა ენაა გავრცელებული, თუმცა ოფიციალურად აღიარებულია ფილიპინო და ინგლისური. ამერიკის შეერთებულ შტატებისა და დიდი ბრიტანეთის შემდეგ ფილიპინებში ყველაზე მეტი ადამიანი საუბრობს ინგლისურად. ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობა კათოლიკური ქრისტიანობის მიმდევარია. ცნობილი პორტუგალიელი მეზღვაური ფერნანდო მაგელანი პირველი ევროპელი იყო, ვინც ფილიპინებზე ჩავიდა. ის კუნძულებისკენ ესპანეთის მეფის დავალებით ჩავიდა. მაგელანი ადგილობრივი ტომის მიერ იქნა მოკვლული, თუმცა ესპანეთისთვის ამას ხელი არ შეუშლია და მე-16 საუკუნეში ფილიპინები მის კოლონიად იქცა. ფილიპ მეორის პატივსაცემად სახელი მას სწორედ ამ დროს ეწოდა. ესპანეთის სამეფო სამი საუკუნის განმავლობაში განაგებდა კუნძულებს. სახელმწიფო ტერიტორიისთვის მეორე მსოფლიო ომში ამერიკა და იაპონია იბრძოდნენ. საბოლოოდ ამერიკის გამარჯვების შემდეგ 1946 წელს ქვეყანამ დამოუკიდებლობა მოიპოვა და ფილიპინების რესპუბლიკად გამოცხადდა. თავისუფლების მოპოვებას შიდა არეულობა დიდი, თუმცა დღეს მდგომარეობა სტაბილურია. ქვეყანაში მრავალი ჯიშის ბანანია გავრცელებული და ის მსოფლიოს დიდ ნაწილს ამარაგებს. უხვი მოსავალი აქვს ბრინჯსაც. ფილიპინებში არსებობს ბრინჯის უძველესი ტერასები, რომლებსაც საუკუნეების მანძილზე აშენებენ. ის მსოფლიო საგანძურის სიაშია შესული და მერვე საოცრებად ითვლება. ქვეყნის ტერიტორიაზე 200 ვულკანია, თუმცა ეს მაინც და მაინც უნდა შეგაშინეთ, რადგან მათ უმეტესობას ჯერ კიდევ ძინავთ. ფილიპინელები მოკლე ტექსტური შეტყობინებების ცენტრად ითვლება. აქ ყოველდღიურად 400 მილიონამდე SMS-ი იგზავნება, რომელიც უფრო მეტია, ვიდრე ამერიკის შეერთებულ შტატებში და ევროპაში ერთად აღებული. ქვეყანაში გავრცელებულია უნიკალური ჯიშის არძი, რომელიც ფილიპინების ეროვნულ ფრინველად ითვლება. თუკი როდესმე ფილიპინებში აღმოჩნდებით, აუცილებლად დაათვალიერეთ უერტო პრინცესას მიწისქვეშა მდინარეების ეროვნული პარკი. ის ბუნების მე-17 საოცრების სიაში მოხვედრის ერთ-ერთი კანდიდატია. მისი ულამაზესი პეიზაჟები დიდ შთაბეჭდილებას ახდენს ტურისტებს.